ნუ ამგვარ ხაზარაძის შანსებს ეხა დებატებში რომ ვინმეს თავისი სპიჩებით მიიმხროს, ნაკლებად ხედავ, მაგრამ ეხა თვითონაც ძალიან კარგად იცის და თქვენც კარგად იცით და მეც კარგად ვიცით, რისი რითი აპირებს ხმების მიღებას და ეს უნდა იყოს აგრძელვლი. ხმის გულისთვის, ფულის მიცემა ამორჩევლისთვის მე მხარს დაუჭერ რომ იყოს ციხე. ამგვარ ხაზარაძეს უნიკალური უნარი აღმოაჩნდა, რომ ადამიანი კომუნისტების დროს კომუნისტი იყო, შევარდნაძის დროს მისი უახლოესი მეგობარი იყო, სააკაშვილის დროს იყო ნაცების მთავარი სპონსორი, ოცნების მთავრობის დროს გახდა ოცნების მთავარი დასაყრდენი და ეხა ისეთი ფინტი ჩატარა, აი ლეო მესის რო გაუჭირდება, რომ ოცნები და აი ესე მოტრიალდა და ისევ გახდა ნაცი, არ ვიცი. ფანტასტიკა არის ნაციონალურ მოძრაობის. Ну, ხა, წავიკითხე მისი განცხადება და არანაირი ეჭვს არ იწვევს, რომ ის არის ნაციონალური მოძრაობის კოალიციაში ეძებს თავის ადგილს, სადღაც გიორგი ვაშაძესა და თაკო ჩარკვიანს.